ასევე აღმოვიკითხეთ ტიმოთეს მიმართ პირველი ეპისტოლედან, ამისთვის ვშრებით და ვიყვედრებით, ამიტომ შრომობთ კიდევაც და ესე იგი ღვაწლშიც ვართ და ეს ღვაწლი ათასნაირია, მათ შორის ეს სოფელი მადლიერებას არ გამოხატავს, თავისთავად ცხადია. და რა არის მიზეზი იმისა, რომ ჩვენი ღვაწლი გვაქვს, შრომა გვაქვს, ცუდად გვექცევიან და ასე შემდეგ? რამე თუ ვესავთ ღმერთს ცხოველს, ანუ ცოცხალი ღმერთის იმედი გვაქვს. ნახეთ, რწმენა რას ნიშნავს? ჩვენ ვენდობით მას ცოცხალ ღმერთს. ამის გარეშე არ არსებობს, ამიტომ ეკლესიის აღშენებლობაში უმნიშვნელოვანესია ჩვენი სრული ნდობა ქრისტესადმი, შესაბამისად ეკლესიისადმი, შესაბამისად წმინდა წერილისადმი და 2000 წლოვანი მემკვიდრეობისადმი, რაც ეკლესიამ დაგვიტოვა. აი ამ ნდობით აღჭურვილს ჩვენ შეგვიძლია, რომ ქრისტეს მისტიკური სხეული ავაშენოთ და აი ამისთვის გვეძლება მადლი.